არის ეს ყველაფერი. ანუ არ არის არანაირი პლატფორმა ქალაქში, არ ქალაქს არ აქვს ფუნდამენტურად პლატფორმა, სადაც ხალხი შეიკრიბება ერთად. სადაც ხალხი შეიკრიბება ერთად კი არა, სადაც სიყვარულს გასცემ მიიღებ. მთელი ქალაქი, ქალაქი არ არის მაგაზე მოწყობილი. თითქოს ხო პარკში წახვალ და იქ შეხვდები და უშათად. კი, არის ეგეთი, პტრაზეული, კუსტბაზე ახვალ, ლიზისტბაზე ახვალ, იქ ბოტანიკურ ბაღში კი ბატონო და იქ ცოტა შეიძლება მოეშვა და მაგრამ მაგისთვის რა უნდა ქნა? მაგისთვის რა უნდა ქნა, იცი? უნდა დაელოდო შაბათკვირას. მე რომელიღაცა შენი მეგობარი შეიძლება ვერ მოვიდეს. სადღაც ის, მე ისევ გაგექცევა, ისევ დაგირეკავენ, ისევ სამსახურში. საცობში მოხვდები. საცობში მოყვები და ჩაგეჯმევა იმ ბოტანიკურ სიხარულში რა. ხო და ამით და აქ კიდე ერთ ნაბიჯს ვერ გადადგავ, რომ ბუნებაში არისო რა, სოფელში. ანუ სახლიდან გადიხარ და უკვე პარკში ხარ, უკვე ბოტანიკურ ბაღში ხარ, ყველა შენი მეზობლების ბოტანიკურ ბაღში არიან და დაჭექით და ილაპარაკეთ და რა ვიცი, რაც გინდათ ისქენით. მაგის დავატირე, რა გინდა სად მიდი? ძრავების ზუზუნი არ მოდის არ საიდან და რა, ანუ ფანჯერას თუნიშე რომ დაკეტა, უუ, მიხურავ სიჩუმია გა. თან ბიჭო გაბიგებია და ანუ ცხოვრებაც ხო უფრო იაფია. სახლები უფრო იაფიღებს. წამოდით დაანებეთ. კი, ახლა თუ წამოხოთ გაძვირდება, მაგრამ გაძვირდეს მართლა, სადაც ზვირი უნდა იყოს სახლი, იქ არის იაფი და სადაც იაფი უნდა იყოს, იქ არის ყველაზე ზვირი. მაგის დედავატი როგორ შეიძლება რაღაცა ამ ხელა ოთახი ღირდეს რაღაცა 200 სახლის ფასი, რომელსაც რაჭაში თუნდაც. ხო და რაჭაში სახლები ბიჭო პროსტო აი იმაშება იმარხება რა თავისით რა, ისე დონეზე ისე ცუდად არის რა. აა 10000 ლარს პარკში არის ყიდება სახლკარი. დღეს ამ მომენტში არ ვიცი როგორ აფასები, მაგრამ ჩემ სოფელში მარტულში მაგალითად ანუ 7000-8000 სახლი ეზო ყველაფერი ალზეროა რა. ეგეთ ფასები იყო, როცა რაღაცა იყიდებოდა. ხო და ეს იმედია შეიცვლება რა. ანუ ჩვენ მართლა ერთიანობა რამე სანამ ფეხბურთის მატჩს არ მოვიგებთ ბრაზილიასთან 5-0-ს, მანამდე არ უნდა ვიყოთ ერთიანები? თუ რა, თუ სანამ აფხაზეთს და უსეც არ დავებრუნებთ, ო, თუ როგორ უნდა დავებრუნოთ თუ ერთიანები არ ვიყავით ჯერერთი? რანაირად? რა უნდა შეთავაზო შენ ახლა აფხაზთან რომ მიდიხარ? კი, მე ახლა იტყვის ვიღაცა რომ აფხაზი არ არსებობს, ესენი აფშუები, ისენი აი ჩამოთრიეს იქიდან. რა მნიშვნელობა აქვს რა? ადამიანი იქ საკუთარ სახში გზნობს თავს, რა მნიშვნელობა აქვს, ხო? და ადამიანი არის რა, იცით, ჩვეულებრივი ადამიანია, ჭამს, ჯვავს, უყვარს და რა ვიცი, ყველაფერი, ხო და შენ რო ასეთი ამპარტავანი იმით მიდიხარ, ხო, იქ მე ჩემია ისე და ცადი გააჯვია, ეს ნუ ეს ახლა რო არ იმუშავებს, რა თუნდა ლაპარაკი და ეს არ შეკრავს ქვეყანას და რომც ეგრე შეძლო და შენ აი ძალით აფხაზეთი დაიბრუნო, ხო, ის მაინც გრძნობა გექნება, შენ რა გახდება ეგრე გრძნობა გექნება, რომ ის რაღაცა ცუდი მოხდა რა, ცუდა მოდი მიკროფონთან შენ. ხო და ჩვენ რეალურად რო აფხაზეთის და ოსეთის გახდეს ახლა ჩვენი ისე და გავერთიანდეთ, ხო, ჩვენ გვინდა შევთავაზოთ რაღაცა. ჩვენ უნდა შევთავაზოთ ჩვენი სიბრძნე, უნდა დავანახოთ, რომ აი ჩვენ ნახე გვიყვარს ერთმანეთი. ნახე ჩვენ როგორ გვიყვარს ერთმანეთი. არ გინდათ ჩვენთან ჩაგვეხუტეთ რა. ნახე ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი აი ესეთი ერთმანეთი გავიტანოთ. ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს მოვეფეროთ. თქვენს მოგეფერებით. თქვენს რა თქმა უნდა, ნახე ჩვენ რა კარგებია. ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს მოვი. ჩვენ ნახე რა კარგი დაუშვათ, როგორი სოციალური პროგრამები გვაქვს, რა კარგად უფრთხილდებით ერთმანეთს. ნახე როგორი ორგანული, როგორი ჰარმონიული ქვეყანა ვართ. არ გინდათ ჩვენთან? რა შევრიგდეთ? მოდი, ის ხალხი უკვე დიდი ხანია შეიძლება უკვე ცოცხალიც აღარ არის, ვინც იომა მაშინ და ის ტკივილი აღარ არის ისეთი მძაფრი რა ახლა. შეიძლება ჩემთვის აღარ არის, შეიძლება არის ვიღაცა, ვინც, ნუ, რა თქმა უნდა, ვიღაცა იქნება, ვინც ბოლომდე დაბოღმილია და აქეთანაც ბოლომდე დაბოღმილია და ეგენი როგორც გერთენები მოკლავენ ერთმანეთს. კი, ერთი ორი რაღაცა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ეს ხო არ არის, ნუ, ყველაზე აღწევდება ეს რა. ის ხალხი მაინც უკვე შეცვლილი ახალგაზრდები მოდიან და თაობები სულიცვლები. ხო, მაგრამ პრობლემას მე რა შეხედავ? გისმენ? შენი აზრით საქართველოს მოსახლეობა მზად არის იმისთვის, რომ სიყვარულის ხელი გაუშალოს აფხაზებს? არა, არ არის მზად, მაგას ვიძახი, ჯერ და ჯერ სიყვარული ჩვენთან ავიღოთ, კაცო, ქართველებმა. გამოდით იმ ქალაქიდან, იმ კაროპკებიდან, იმ კაროპკებიდან გამოდით, რასაც ქვია ქალაქი, ცოტა გაისუნთქეთ ჰაერი. ჩაისუნთქეთ ჰაერი.
დაანებეთ რა, ვინ აიცრა, ვინ არ აიცრა, კოვიდი პასპორტი იმას აქ არა აქვს, დაანებეთ აი ამ დებილობას მართლა თავი რა და დაინახეთ რა ერთმანეთი რა, დაინახეთ ერთმანეთი. ყველაფერი ეს ყოფს. ყველაფერი ეს ყოფს ადამიანს და აცლის ფუნდამენტს აცლის რა. ფუნდამენტი ადამიანი თუ სიყვარულზე არ დგას, გასაღებს სიყვარულზე. ადამიანი თუ სიყვარულზე არ დგას, ის არაფერი არ არის, ის ყველაფერი ნებისმიერ ნიავი წაიღებს იმ ადამიანს რა. იმ თუ სიყვარულზე დგას, ხო, ვერაფერი ვერ მოერევა, სიყვარულზე არაფერი არ მოერევა ამ